ლოცვითა წმინდათა მამათა ჩვენთათა, უფალო იესო ქრისტე, ღმერთო ჩვენო, შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ. დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა. მეუფეო ზეცათა უნუგეშინისმცემელო, სულო ჭეშმარიტებისაო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა, საუნჯეო კეთილთაო მომნიჭებელო ცხოვრებისაო, მოვედ და დაემკვიდრე ჩვენ შორის და წმინდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისსა და აცხონე სახიერო სულნი ჩვენი. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ყოვლად წმინდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ, უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდვათა ჩვენთაგან. მეუფეო შეგვინდე უჯულოებანი ჩვენი. წმინდაო მოიხილე და გაჰკურნე ნუძლურებანი ჩვენი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. მიწყალენ ჩვენ უფალო, შემიწყალენ ჩვენ, რამე თუ ყოვლისავე სიტყვის მიცემისაგან უღონო ვართ, გარნა ამასვე დრებასა შენ მეუფისა სახიერისა, ცოდვილნი ესე შევსირავთ, მიწყალენ ჩვენ უფალო, შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა, უფალო შემიწყალენ ჩვენ, რამე თუ შენ გესავთ, ნუ განმირისხდები ჩვენ ფრიად და ნუცა მოიხსენებ უჯულოებათა ჩვენთა. არამედ მოიხილე ჩვენზე და წყალობით, ვითარცა სახიერ ხარ და გვიხსენ ჩვენ სამართლად რისხვისაგან შენისა, რამე თუ შენ ხარ ღმერთი ჩვენი და ჩვენ ვართ ერნი შენი, ყოველნივე ქმნულნი ხელთა შენთანი ვართ და სახელი შენი წოდებულ არს ჩვენზე და შეგვიწყალენ ჩვენ, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მოწყალებისა კარიგან გვიღე კურთხეულო ღვთისმშობელო, რათა რომელნი ესე შენ გესავთ, არა დავეცნეთ, არამედ განვერნეთ წინააღმდგომთა მტერთაგან, რამე თუ შენ ხარ ცხოვრება ნათესავისა ქრისტიანეთასა. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. ღმერთო საუკუნეთაო და მეუფეო ყოვლისა არსებისაო, რომელმან ღირს მყავმე მოწევნად ჟამსა ამას, მომიტევენ მე ცოდვანი ჩემნი, რომელნიცა ვქმენ დღეინდელსა დღესა, საქმით, სიტყვით და გულისხმის ყოფით, და განწმინდე უფალო მდაბალი სული ჩემი ყოვლისა ბიწისაგან ხორცისა და სულისა, და მომეც მე უფალო ღამესა ამას შინა ძილად მისვლა მშვიდობით, რათა აღვსდგე მდაბლისა ჩემისა სარეცლისაგან, სათნო ვეყო წმინდასა სახელსა შენსა, ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩემისათა, და განვასხნე მბრძოლნი მტერნი ჩემნი, ხორციელნი და უხორცონნი, და მიხსენ მე უფალო ამაოისა გულის თქმათაგან, შემაგინებელთა ჩემთა და საწადველთაგან ბოროტთა, რამე თუ შენი არს მეუფება, ძალი და დიდება, მამისა და ძისა და წმინდისა სულისა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.. უფალო იესო ქრისტე, ძეო და სიტყვაო ღვთისაცხოველისაო, შემიწყალე მეო ღირსი ესე მონა შენი და გამფხვერ გონებისა ჩემისაგან გულის სიტყვა უჯერო და ვნებული, რომელი ეგ ეკურთხეულ ხარ უკუნითი უკუნისამდე. ამინ. უფალო მეუფეო ზეცათაო, ნუ გეშინის მცემელო, სულო ჭეშმარიტებისაო, ნუ გეშინის მცემელ მექმენ და შემინდელ მე, უღირსა მონასა შენსა, რაუდენიცა ვითარცა კაცმან მსოდენ დღეს, ნებსით დაუნებლიეთ, მეცნიერებით და უმეცრებით, აღტაცებულობისაგან, უკრძალველობისაგან და დიდი სამცონარებისაგან და უდებებისა ჩემისა, გინა თუ ვფულცე სახელი შენი წმინდა, გინა თუ ვაფიცე, გინა ცილი ვწამე, გინა თუ ვგმე გონებითა, გინა თუ ვაგინე ვისმე, ანუ შევაწუხე, ანუ უზრახე ვისმე, გინა რაისა მე ზედა განვარისხე ვინმე, ანუ უტყუე ვისმე, გინა ძმა მოვიდა ჩემდა და შეურაცხვყავ, გინა ვაჭირვე ძმასა და განვამწარე, ანუ თუ მდგომარეობასა ჩემსა ლოცვასა და ფსალმუნებასა შინა, გონება ჩემი ბოროტთა და საწუთოთა მიექცა, გინა შესატყვისისა მეტად განვივშ, ანუ ურცხვინოებით ვზრახე, ანუ ბილწებით, გინა ვიცინე უგუნურებით, ანუ ვიცუდ დიდებულე, ანუ ვიუძღებე, გინა ვიამპარტავნე, გინა შვენიერებისა მქონებელი ვიხილე და მისდამი დავლსფი, ანუ შეუტყუებელნი ჩემნი კადნიერებით ვზრახენ, გინა თუ დასაკლებელთა განვიცდიდი ძმისა ჩემისათა, ხოლო ჩემთა აურაცხელად და შეუნდობელად მყოფთა უგულებელს ვყოფთი უჯულოებათა. გინა თუ ლოცვა ჩემი უდებ ვყავ, ანუ სხვა რაიმე ბოროტი მიქმნიეს და არა მახსოვν. უფალო, უფალო შემიწყალე და შემინდევ მე უღირსა და უხმარსა მონასა შენსა, ვითარცა სახიერმან და კაცმოყვარემან, რათა მშვიდობით დავსწვე და დავიძინო მე უძღებმა ნამან და გადიდებდე შენ, მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. უფალო ღმერთო ჩვენო, რაიცა შეგცოდე დღეინდელსა ამას დღესა, სიტყვით, საქმით და გულისხმის ყოფით, ვითარცა კაცთმოყვარემან მომიტევენ მე, მშვიდობისა ძილი და უშფოთველობა მომანიჭე მე, ანგელოსი შენი მფარველი მომივლინე, მფარველი და დამცველი ჩემი ყოვლისაგან ბოროტისა, რამე თუ შენ ხარ მფარველი სულთა და ხორცთა ჩვენთა, და შენდა დიდებასა აღვავლენდეთ, მამისა და ძისა და წმიდისა სულისა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. წმინდაო ანგელოსო, უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესო, მცველო და მფარველო მდაბლისა სულისა და ხორცთა ჩემთაო, რაუდენიცა რა განგამწარე, ანუ შეგაწუხე დღეინდელსა ამას დღესა, სიტყვით ანუ საქმით, შემინდევ და დამიფარე ღამესა ამას, ყოვლისა განცდისა, საფრთხეთაგან ეშმაკისათა, რათა არა განვარისხო კაცთმოყვარე ღმერთი და აღმხოცოს წიგნისა მისგან ცხოველთასა. არამედ ღირსად გამომაჩინე მისისა კაცთმოყვარეობისა და სახიერებისა, რამე თუ კურთხეულ არს ყოვლად წმინდა სახელი მისი, უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ზესთან ბრძოლისა ჩემისათვის და მოღვაწისა უძლეველისა, ვითარცა შენ მიერ ხსნილნი განსაცდელთაგან, სამადლობელსა აღვწერთ ღვთისმშობელო ქალწულო შენდა მომართ მონანი შენნი, არამედ ვითარცა გაქვს ძლიერება უბრძოლველი. ყოველთაგან ვნებათაგან მანთავისუფლენ ჩვენ, რათა გიგალობდეთ შენ, კურთხეულო, გიხაროდენ ზალო უძლო. უფროსად დიდებულო და მარადის ქალწულო, დედაო ქრისტეს ღვთისაო, შესწირე ლოცვა ჩვენი ძესა შენსა და ღმერთსა ჩვენსა, რათა აცხოვნეს სულნი ჩვენნი. ყოველი სასოება ჩემი შენზე და დამიც, დედაო ღვთისა, დამიფარე მე საფარველსა ქვეშე შენსა, სასოება ჩემ და მამა, შესავედრებელად ჩემ და ძე,. მფარველ ჩემ და სული წმინდა, სამებაო წმინდაო, დიდება შენდა. ღირს არს ჭეშმარიტად რათა გადიდებდეთ შენ, ღვთისმშობელო, რომელი მარადის სანატრელ იქმენ, ყოვლად უბიწოთ და დედად ღვთისა ჩვენისა, უპატიოსნესსა ქერუბიმთასა და აღმატებით უზეშთა ესსა სერაბიმთასა, განუხრწნელად მშობელსა სიტყვისა ღვთისასა, მხოლოსა ღვთისმშობელსა გალობით გადიდებდეთ. განანათლენ მთვალნი ჩემნი, ქრისტე ღმერთო, ნუ უკუე დავიძინო მე სიკვდით, ნუ სადას თქვას მტერმან ჩემმან მრე ვეყავ მას, დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა, შემწე სულისა ჩემისა იქმენ ქრისტე ღმერთო, რამე თუ შორის საფრთხეთა მრავალთავალ, მიხსენ მათგან და მაცხოვრნე მე, ვითარცა სახიერმან და ვითარცა კაცთმოყვარემან, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ყოვლად დიდებულო, დედაო ღვთისაო და წმიდათა ანგელოზთა უწმიდესო, დაუდუმებელად გადიდებთ გულითა და პირითა და ღვთისმშობლად აღიარებთ შენ, რამე თუ ჭეშმარიტად გვიშევ ჩვენ ღმერთი ხორცითა და მეოხ ხარ მარადის სულთა ჩვენთათვის. აღზდეგინ ღმერთი და განიბნინეთ ყოველნი მტერნი მისნი და ივლტოდენ მოძულენი მისნი პირისა მისისაგან, ვითარცა მოაკლდეს კვალმსა მოაკლდეს და ვითარცა ცვილი რა დაზდნის წინაშე ცეცხლსა. ეგრედ წარსწყმდნენ ეშმაკნი პირისაგან მათისა, რომელთა უყვარსთ ღმერთი და გამოისახავენ პირჯვარსა და სიხარულითა იტყვიან, გიხაროდენ ყოვლად პატიოსანო და ცხოველსმყოფელო ჯვარო უფლისაო. განმდევნელო ეშმაკთა შენზე და ჯვარცმულისა ძალითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა. ჯოჯოხეთსა შინა შთასვლითა ეშმაკისა ძალისა დამთრგუნველისა, რომელმანცა მოგვანიჭა ჩვენ ჯვარი მისი ყოვლად პატიოსანი, განსანდევნელად ყოველთა წინააღმდგომთა ძალთა, ჰოი ყოვლად პატიოსანო და ცხოველსმყოფელო ჯვარო უფლისაო, შეგვეწიე ჩვენ ყოვლად წმიდისა ქალწულისა ღვთისმშობელისა და ყოველთა წმინდათა თანა უკუნისამდე. ამინ. გვიხსენ, გვილხინე და მოგვიტევენ ღმერთო, ცოდვანი ჩვენი, ნებსითნი და უნებლიეთნი, საქმითნი, სიტყვითნი, გულის სიტყვითნი და მოგონებითნი, დღისითნი და ღამითნი, გონებით და გულისხმისყოფით, ყოველნივე ცოდვანი ჩვენნი შეგვინდევ, ვითარცა სახიერმან და კაცთმოყვარემან. სახიერო უფალო, შეუნდევ მოძულეთა და მაჭირვებელთა ჩვენთა, კეთილის მყოფელთა ჩვენთა კეთილი უყავ, ძმათა ჩვენთა და თვისთაცა მომმადლე საცხოვრებელი თხოვა მათი და ცხოვრება საუკუნო, რომელნი სნეულ არიან დაიცევ და კურნება მიფმადლე, რომელნი ზღვასა შინა იჭირვიან, შეეწიე მოგზაურთა თანამავალ ექმენ. განაძლიერე ღვთივდაცული ერი ჩვენი და მეუფება მისი ბრძოლასა შინა, რომელნი გვიღწვიან ჩვენ და გვწყალობენ, მიფმადლე მათ შენდობა შეცოდებათა, რომელნიცა ლოცვასა შემოვედრებულ არიან ჩვენ უღირსთასა. შეიწყალენ დიდითა შენითა წყალობითა, მოიხსენე უფალო პირველ გარდაცვალებულნი, მამანი და ძმანი ჩვენნი და განუსვენე მათ, სადა იგი მიხედავს ნათელი პირისა შენისა. მოიხსენე უფალო ძმანი ჩვენნი, რომელნი ტყვეობასა შინა არიან და იხსნენ იგინი ყოვლისაგან განსაცდელისა. მოიხსენენ უფალო ნაყოფის მომფრთმეველნი და კეთილის მოქმედნი წმინდათა ეკლესიათა შენთანი და მიეც მათ საცხოვრებელი თხოვა მათი და ცხოვრება საუკუნო. მომიხსენენ უფალო ჩვენცა მდაბალნი და ცოდვილნი და უხმარნი მონანი შენი და განანათლენ გონებანი ჩვენნი ნათლითა მეცნიერებისათა, სულად გზასა მცნებათა შენთასა, მეოხებითა ყოვლად უხრწნელისა დედოფლისა ჩვენისა, ღვთისმშობელისა და მარადის ქალწულისა მარიამისათა და ყოველთა წმინდათა შენთათა, რამე თუ კურთხეულ ხარ შენ უკუნითი უკუნისამდე. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო იესო ქრისტე, ძეო ღმრთისაო, ლოცვითა ყოვლად წბიდისა დედისა შენისათა, ღირსთა და ღმერთშემოსილთა მამათა ჩვენთათა და ყოველთა წმინდათა, შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ..